მოგესალმებით, ეს ისევ eSports News-ია, ისევ Roco Voodoo წუწუნავასთან ერთად. Რუნებისა და ახალი სისტემის შემოტანამ რამდენიმე ჩემპიონი ძალიან გააძლიერა. შედეგად საჭირო გახდა მათი დაბალანსება. Sona ნერფების მეწყერმა წალეკა და დაიბაფნენ არაპოპულარული ტანკები. Ამასთანავე დანერფამდე სიძლიერით გამოირჩეოდა Summon Aeri Runa. Იგი იმდენად ძლიერი იყო, რომ მაგიკოსი ჩემპიონებიც კი ამჯობინებდნენ Arcan Comet-ს. მიუხედავად იმისა, რომ Arcan Comet-ი სპეციალურად მაგიკოსი ჩემპიონებისთვის იყო განკუთვნილი. Summon Aeri-ს დაუნერფეს მხოლოდ damage-ი, რის შედეგადაც იგი შესანიშნავი არჩევანი გახდა საპორტებისთვის, რადგან Shield-ი ისევ იგივენაირად მუშაობს. Ακόμα შეგვიძლია აღვნიშნოთ, რომ NA-ის ვარსკვლავი Soren Bjerksen-Bjergi Forbes-მა დაასახელა 30 წელს ქვევით ასაკის ერთ-ერთ ყველაზე შემოსავლიან პერსონად gaming-ში. აღსანიშნავია, რომ მას Twitch-ზე 1.200.000-ზე მეტი ადამიანი აფოლოვებს. Riot Games-მა 2 მილიონი დოლარი ქველმოქმედებისთვის გაიღო. Championship Ash-ის სკინების გაყიდვებისგან მიღებული თანხა გადაურიცხეს 3 ფონდს. მოთამაშეების გადაწყვეტილებით ამ 3 ფონდიდან არჩეულ იქნა თანხის 50%-ის მიმღები ორგანიზაცია Basic Needs. Vince Dota-ში რანკს არ თამაშობთ, იმიტომ რომ ისედაც გაუქმდება, კიდევ ერთი კვირით მოგიწევთ ლოდინი, რადგან Valve-მა რანკინგის ახალი სისტემის შემოტანა კიდევ ერთი კვირით გადადო. მიზეზები არ არის ცნობილი, მაგრამ სავარაუდოდ კიდევ საჭიროებს დახვეწას. სამაგიეროდ მოგვეცადრო, რომ უფრო მიუჩიოთ ახალ აპდეიტს და წოდებების ახალ სისტემას უფრო მომზადებულები შევხვდეთ. LGD Forever Young-ის მოთამაშეებმა მოულოდნელად დატოვეს მატჩი Captain Draft Season 4-ზე. გუნდელების განცხადებით ისინი დარეიჯდნენ, რის შედეგადაც თამაშის გაგრძელება შეუძლებელი გახდა. გუნდს, რომელმაც მესამე ადგილი აიღო International-ზე, ძალიან ცუდი სეზონი აქვს. ისინი ვერ ახერხებენ მნიშვნელოვანი ჩემპიონატების კვალიფიცირებას. The Perfect World Masters-ის ორგანიზატორებმა გამოაქვეყნეს ტურნირის ჯგუფები. ჩემპიონატის ჯგუფური ეტაპი 19 და 20 ნოემბერს გამართება. მონაწილეები $300,000-იანი საპრიზო ფონდისთვის და 300 პრო სირქუით ფულისთვის შეერკინებიან ერთმანეთს. ასევე დამთავრდა Dota Summit 8-ის საკვალიფიკაციო ეტაპი. ტურნირი დაიწყება 13 დეკემბერს და საპრიზო ფონდი The Perfect World Masters-ის მსგავსად $300,000-სა და 300 პრო სირქუით ფულას შეადგენს. ჩვენ ვიცდით რითი ვართ ნაკლებებიო და გამოჩნდა დიდი აპდეიტი CS:GO-ში. ოპერაცია ჰიდრას დასრულებისთანავე ხელმისაწვდომ მოდებში დაემატა Wingman და Flying Scoutsman-ი. ასევე განახლდა წოდების ლოგოები და დაიფიქსა თამაში რამდენიმე ბაგი. სიახლე შეიტანეს ასევე რანკინგის სისტემაში. Prime Matchmaking-ს დაემატა ახალი Trust იგივე ნდობის ფაქტორი. Valve-მა არ გაგვანდო თუ რა ქმედებები მოქმედებს Trust ფაქტორზე. აღსანიშნავია, რომ ბოლო 2 თვის განმავლობაში Cloud9-ს უკვე 2 მოგება აქვს. მათ შეძლეს Renegades-ის დამარცხება და გახდნენ iBuy Power Masters 2017-ის ჩემპიონები. გუნდმა სახლში წაიღო $100,000. ხოლოდ ეს არ აღმოჩნდა საკმარისი ამერიკელებისთვის. მიმდინარე IEM Oakland-ზე მათ შეძლეს Gambit eSports-ის დამარცხება ანგარიშით 2-1, მაგრამ სამწუხაროდ FaZe Clan-ს ვეღარ გაუმკლავდნენ და Cloud9-ს დაუმარცხებელი სერია დასრულდა. ხოლო ფინალი ნიპსა და FaZe Clan შორის გაიმართა, რომელიც ასევე ნინძების სასარგებლოდ 3-2 დასრულდა და ნიპი გახდა IEM Oakland-ის ორგზის ჩემპიონი. ელექტრონული სპორტის სიახლეებს გაბკურებდათ, Roco Voodoo წუწუნავა. მომავალ შეხვედრამდე.